Ase interesit usmenda 11 წუთის განმავლობაში Levan Davidashvili ოკუპანტი ქვეყნის პრეზიდენტს Vladimir Putin-ს 18 ოქტომბერს ჩინეთში გამართულ სარტყლისა და გზის ფორუმზე. Ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრი დარბაზის მეორე რიგში Archil Kalandias-თან ჩინეთში საქართველოს ელჩთან ერთად იჯდა. Არც ერთ მათგანს უხერხულობის გრძნობა არც ოფიციალური მიღების დროს შექმნია და არც არაოფიციალურ ნაწილში, როცა მთავრობის წარმომადგენლები საზეიმო ვახშამზე ოკუპანტი ქვეყნის პრეზიდენტთან ერთად აღმოჩნდნენ. Როგორც ჩანს, საქართველოს მთავრობისთვის არც პუტინის გაერთიანებისკენ მოწოდებაა მიუღებელი. Ერთი სარტყელის, ერთი გზის ინიციატივა კარგად ერგება სხვადასხვა რეგიონში განვითარებულ ინტეგრაციულ პროცესებს. Ასევე შეესაბამება რუსული დეებს შეიქმნას ინტეგრაციული წრე, სადაც სრულიად იქნება უზრუნველყოფილი ვაჭრობის, ინვესტიციებისა და შრომის თავისუფლება და ჩამოყალიბდება ურთიერთდაკავშირებული ინფრასტრუქტურა. Იმედი მაქვს, რომ ეს მნიშვნელოვანია დღევანდელი ჩვენი ღონისძიების მონაწილეებისთვისაც. Კითხვების მთავარ ადრესატს და სკანდალში გახვეულ მინისტრს დღეს კამერებთან გამოჩენა მოუწია, თუმცა მთავარი არხის მიერ დასმულ კითხვებს გაექცა. Როგორც ჩანს, ჯერ ოცნება საერთო მესიჯ ბოქსი არ აქვს, რით გაამართლონ პუტინთან ერთად ვოიაჟი. Ერთადერთი, ვინც მედიასთან მცირე კომენტარი გააკეთა, ინფრასტრუქტურის მინისტრი ირაკლი ქარსელაძე იყო. Ის მომხდარის გამო თავს უხერხულად არ გრძნობს. ბატონ ლევან, თქვენ ჩაწერა გვინდა. Კონფერენციებს ახასიათებს, რომ მას ესწრებიან სხვადასხვა ქვეყნების წარმომადგენლები. Ძალიან გთხოვთ, დისკომფორტი არის, როდესაც ჩვენი 20% ტერიტორიების არის ოკუპირებული. დისკომფორტი და უფრო მეტიც არის და იმისთვის შრომობთ, იმისთვის ვაკეთებთ ყველაფერს, რომ ქვეყანა გაძლიერდებდა მშვიდობიანად დაიბრუნოს ეს ოკუპირებული ტერიტორია. Საქართველოს ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტროს ოფიციალურ გვერდზე ჩინეთში გამართულ ფორუმთან დაკავშირებით მხოლოდ ორი ინფორმაცია იძებნება. Ტექსტში მითითებულია, რომ დავითაშვილი პეკინში საქართველო-ჩინეთის სავაჭრო-ეკონომიკური თანამშრომლობის ერთობლივ სხდომას დაესწრო, თუმცა არაფერია ნათქვამი საზეიმო მიღებასა და სხვა დანარჩენ შეხვედრაზე, რაშიც დავითაშვილმა მონაწილეობა მიიღო. Vladimir Putin-ის გამოსვლაზე დასწრება იყო სამარცხვინო, იმიტომ რომ არსებობს საჩერსო დიპლომატიაში სიმბოლიზმი, რომელიც ხანდახან ძალიან აქტიურ ქმედებებზე უფრო მნიშვნელოვანია ხოლმე. Და ასეთი სიმბოლიზმის მნიშვნელოვანი გამოვლენა ხშირად გამხდარა ისეთი სპიკერების გამოსვლის დროს ფეხზე ადგომა და დარბაზის დატოვება, რომლებიც შენი ქვეყნისთვის, მაგალითად ამ შემთხვევაში ვილაპარაკოთ, შენი ქვეყნისთვის ეგზისტენციალურ საფრთხეს წარმოადგენენ და საქართველოს ტერიტორიები ჯერ ისევ ოკუპირებული აქვს რუსეთს. Ყოფილი დიპლომატებისთვის ახლა მთავარი კითხვაა, რატომ არ დატოვა დარბაზი ქვეყნის ვიცე-პრემიერმა ვლადიმერ პუტინის სიტყვით გამოსვლის დროს. პუტინის ვიზიტი ჩინეთში დიდი ხნის განმავლობაში მზადდებოდა. ტრადიციულად ღონისძიებაზე, სადაც რუსეთის პრეზიდენტი ესწრება, ყველა დეტალი გათვლილია. ყველა სტუმარი შემოწმებული და ყველა სიტყვა დაგეგმილი, მით უფრო რომ საქმე ჩინეთის პრეზიდენტთან ერთად გამართულ ღონისძიებას ეხება. ამიტომ საქართველოს ვიცე-პრემიერს წინასწარ ეცოდინებოდა, რომ მისი ქვეყნის ოკუპანტთან ერთად უნდა ევახ. საერთაშორისო ექსპერტებისთვის ერთადერთი ახსნა ოკუპანტი ქვეყნის წინ ჯდომას იმ შემთხვევაში ექნება, თუ საუბარი შეეხება დეოკუპაციას. ერთადერთი გამართლება, სადაც ერთ ფორუმზე შეიძლება ქართული მხარე და რუსული მხარე, მათ შორის მით უმეტეს უმაღლეს დონეზე წარმოდგენილი ერთად მოიაზრებოდეს, არის ის, რომ საქართველო უნდა აყენებდეს მხოლოდ და მხოლოდ დეოკუპაციის საგეს, იმიტომ რომ ის არის ოკუპანტი სახელმწიფოს მეთაური. ამ ფორუმზე ასევე ჩანდა, რომ იქ მხოლოდ რუსეთის მოკავშირე სახელმწიფოების ერთობა იყო, მათ შორის განიხილებოდა საქართველო. პუტინი ამით დამცინავად მთელ მსოფლიოს და ჩვენ გვაჩვენებს, რომ ეს არის ხელისუფლება, რომელიც არის ჩემი ჯიბის ხელისუფლება, ეს არის ჩემი უკანა ეზო. Ჩვენ შევთანხმდით, რომ საქართველოსთვის კარი კვლავ ღიაა. Ჩვენ გვესმის, რატომ იკავებს თავს საქართველოს ხელისუფლება ამ ექსელთან შეერთებისგან და ვაფასებთ, რომ როგორც ჩანს, საქართველოს ხელმძღვანელობა ამის გაკეთებას განიხილავს მომავალში. ყველა გარემოებებში საქართველოს ამჟამინდელი ხელისუფლება გამოდის მხოლოდ საკუთარი ხალხის ინტერესებიდან.
Rusetis sagareo sakmeta ministri Vladimir Putintan ertat Chinetshi gamartul forums estreboda. Sergei Lavrovma es ganzhadeba forumidan randomime dghesi gaaketa. Rogorc chans Levan Davitashvilma kulisebs migma isits moakhekha rom okupanti sakhmtsipostvis damatebiti pirobebi mietsa. Opozitsia politikur pasukhis mgeblobas Bidzina Ivanishvilis oligarkhiul martvelobas akisrebs. Trebuie să privim să vorbim de altă vizită pe viitor Rusets, ce nu nahet altgen prenebim, nahet cinetan, am și trebuie să vizit pe cauși este date buni italian, bundovani, halșecurile, bata, ahla, ugal, nahet sakatos, vicepremier, ministri, romanic, putintan, da cinetis vicepremier, tan, etat zis, ihive, magidaze, da gani hilas, am cohes momovals, kaukovelia, sad, raportmaci, rahire bulebit, ertobași. S-a ertașorizo, sishli samartulis, damna șaue, Vladimir Putin, romanzec, hag, procurorii sopis, acum dacă au bizorderi ca moțemuli, și uzlebeli, iar ei se strebă de sraime, honestie, basta, am și să hepțin asta, ari codnen, tam străi adamianema. Mă gândesc, rogor, cucoi, cucoi, sacartul, scheli supra, mesarcevani, ca acheta, zalian, didihani, am sam spleu sami formati, are rusetistus, da iranistus, sau țnebo formati, am region și romlis, am moțanaro, da sau lor interese, gande un australian, naționali regionidan, deci ce an ați spus rusului, da, iranului interese bit. Am temazet copilul cu saubari. Საქართველომ რუსეთის მოკავშირე ჩინეთთან ურთიერთობები გააღრმავა და სტრატეგიული თანამშრომლობის ხელშეკრულებაც გააფორმა, თუმცა მიუხედავად იმისა, რომ ლევან დავითაშვილმა წინასწარ იცოდა ფორუმის განრიგი და ისიც ვინ იქნებოდა სიტყვით გამომცდელთა სიაში, მთავრობის წარმომადგენელი აღმოჩნდა იქ, სადაც ძირითადად რუსეთთან დაახლოებული ქვეყნები იყვნენ. ჩინეთის ფორუმის ერთ-ერთი მთავარი მონაწილე უნგრეთის პრემიერი ვიქტორ ორბანიც იყო.